Turne daizgo Bera Ivanishvilma solo concertebit. Momghrelis pirveli concerti Saçkhereshi gaimarta Chixuras moedanze uamravi adamiani sheigriba. Concertma sruli anšlagi chaiera. Concerts kartuli otsnebis ert-erti lideri Kakhi Kaladze meoghlestan ertad daesro. Chixuras moedanze imqopebodnen Bera Ivanishvilis ojakhis tsevrebits. Momghrelma sazogadoebas Georgian Dream Studios akhali tsevri amerikeli reperi Leril Play gatsno. Turnes pardlebshi Bera sakartveloshi at concerts gamartos momdono. Concerti ki 26 agvistos Batumshi shedgeba. Ოხარული ვარო ჩემი მეგობარი იწყებს ტურნეს საქართველოს მასშტაბით იწყებს თავისი მშობლიური კუთხიდან საჩხერიდან და აი წარმატებები მინდა უსურვო მთელი საქართველო ელოდება ამ ადამიანს ყველა ქალაქი ელოდება ყველა რაიონი ელოდება და დარწმუნებული ვარ ასე ლამაზად დასრულდება ის ჩვენი ოცნებები რომელსაც მთელი საქართველო ოქტომბერში ელოდება ხუთი თვე არ დამიკრავს და დღეს დაუკარი ბერას ეს სოლო კონცერტზე იმიტომ რომ ეს დღე ჩვენ თვითონ ჩვენთანაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მეც ისევ დაუბრუნდი ბიჭებას ეს ვთქვათ გოების სცენაზე ნახეთ რამდენი SMS შემოდის ახლა საჩერდება ნახეთ ეს არის სულ ახალი SMS აუ არ შეიძლება თუ ახალი SMS ყველაზე მეტად მოხალხად ქართველებო ვამახობ რომ ასცენაზე ვიდექი დღეს ცხოვრება მე შასი მომსა ბედნიერი ვარ მადლობა ყველას